ჩვენ მოვითხოვთ დევნილები მოითხოვენ უპროსწორედ რომ მშვიდობიანად პრეზიდენტმა გადასცეს დევნილებს უსახკაროებს სოციალურად დაუცველებს ეს რეზიდენცია თავათქვა მან 2009 წელს რომ პრობლემა არ არის მე გადავცემო ველოდებით პრეზიდენტის რეაქციას რაც შეეხება შეჭრას კონფლიქტს ამისგან მე ახლა ნამდვილად თავს ვიკავებ ჩვენ ამისგან და ეს ნამდვილად არ იქნება ჩვენ გვინდა მშვიდობიანად მოხდეს ყოველივე ის ხოლო ქალბატონი უბილავა რომელიც წერს ამას და თქვენ მეკითხეთ მე ქალბატონი უბილავა საერთოდ არ ვიცნობ და ქალბატონი უბილავას განცხადება ბატონი ირაკლი ღარიბაშვილისა და არის მხოლოდ და მხოლოდ პროვოკაცია იაფასიანი პროვოკაცია ნიშას მოსწავლე მგონია უბილავა მე საერთოდ არ ვიცნობ ქალბატონ ნონა უბილავას განცხადებები არის პროვოკაციული, რომელზეც მე მას პირდები, რომ დადგება დრო ახლო მომავალში ამ თავის განცხადებებზე პასუხს აგებს. ქალბატონი ნონა თვითონ ჩემზე უკეთესად იცის, ვისი დავალებით ბრძანდებოდა წუხელის აქ ლამის ნერვები რომ მოუშალა დევნილებს და მაგ დევნილებმა მიუთითეს რომ წაბრძანებულიყო აქედან, იმიტომ რომ ის არ იყო იმ მოთხოვნებით მოსული, რა მოთხოვნებსაც აქ ღირსეული დევნილები, რა მოთხოვნებითაც აქ დაჭდნენ, ის რომ ყოფილიყო მაგ მოწოდებით, მაშინ იტყოდა ყოჩახ თქვენ დევნილებო, ბოლოს და ბოლოს თქვენი ღირსების დასაცავად რო გამოხედით, მეც დევნილი ვარ და თქვენთან ერთად დავჯდები. ნონამ და ნონასნაირებმა არ გვასწავლონ თქვენ ქვეყნის და ხალხის ისი დავალებით და უფლებების და რა თქმა უნდა იმ ხელისუფლების დავალებით, რომლებსაც რამდენიმე წელია კარგად მოეგო პირადი კეთილდღეობის ასაწყობად და აიწყო კიდევაც და ეს თუ რომ შეირგოს ბოლომდე, აი ამიტომ მობრძანდეს აქ, ან და მაგას მიუწვდება ხელი ტელევიზიები და პრესით, ბოდიში გადაგვიხადოს დევნილებს შეურაცხყოფისთვის. ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ნონა უბილავა აცხადებს, რომ თუ შეიჭრებით თქვენ პრეზიდენტის რეზიდენციაში, შეიძლება დაგაპატიმრონ ან დაგაჯარიმონ და ასე შემდეგ. თქვენ აპირებთ თუ არა შეჭრას და არის თუ არა იმის საშიშროება, რომ მოხდეს სიტუაციის დაძებვა? არა, ჩვენ კანონს პატივცემთ, დევნილებზე ვლაპარაკობ და შეიძლება ვიღაცამ რაღაცა იმოქმედოს და გითხრას, რომ აი მომყევით რაღაცა და შეიძლება არეული ვიყოთ, მაგრამ ჩვენ ამნაბის არ გავაკეთებ, ჩვენ უკანონობას არ ჩავიდენ, ეს არ არსებობს და ეგეც არ არის გამორიცხული, რომ არ გამოგვიყენონ, მაგრამ ჩვენ ვეცდებით და ჩვენი უფლებები დავიცვათ. მე ვამბობ, საცხოვრებელი ფართი მინდა და რეზიდენციას მე არ ვეხები. ჩვენ ალქაჯები არა ვარ და თვითონ ვთვლიან ალბათ ხელისუფლება ჩვენ რომ ჩვენ ალქაჯები ვარ და რომ ჩვენ არაფერი არ გვინახია, მაგრამ ჩვენ თუ არა ვარ, ესენიც არაფერი არ არიან ამ ცხოვრებაში. ერთ მოვითხოვ რომ მოგცენ ჩვენ საშუალება რომ ვიცხოვროთ და დაგვაკმაყოფილონ ფართით. ანუ შეჭრას არ გეგმავთ რეზიდენციაში? შეჭრას რა თქმა უნდა არა. ჩვენ ვითხოვთ კანონიერად. გინდათ რომ გადმოგცენ? არა. ამ რეზიდენციაზე არა მაგ საუბარი. მაგ საუბარი ჩვენ საცხოვრებელ ფართებზე, რომ გვატყუებდნენ 20 წელია გვატყუებენ. ბოლო მოგცნენ ჩვენ საცხოვრებელი ფართი.